წიგნის მაღაზია შაქრობაბუადან მოგესალმებით, სადაც ვიმყოფებით ჯო პოსტერის სივრცეში და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარიც მისი დამფუძნებელი ლიკა ჭალაგანიძეა, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ უფრო მეც ბრენდის შესახებ და შევაჯამებთ როგორ იყო 2024 წელი ჯო პოსტერისთვის. ლიკა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და მასპინძლობისთვის. მადლობა პირიქით, რომ გვეწვიათ ჩვენ სტუმრად. რასაც ხედავთ, არის ყველაფერი ჯეოპოსტერი, ხო? აქ ამ სივრცეში და მინდა რომ აი ამ მიმართულებას გავყვეთ და ვისაუბროთ. პირველ რიგში შევაჯამოთ, როგორი იყო 2024 წელი ჯეოპოსტერისთვის, რა სიახლეები დაგროვდა აი ამ წლის განმავლობაში თქვენს ანგარიშზე. ჯეოპოსტერი 2015 წლიდან არის უკვე ბაზარზე და მისი შექმნის იდეა ის იყო, რომ გვინდოდა ჩვენი განსაკუთრებული ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი ქვეყანა მიგვეწოდებინა სხვადასხვა ეროვნების და კულტურის მქონე ადამიანებისთვის. ეს იდეა წამოვიდა მოგზაურობიდან დაგროვებული შთაბეჭდილებებიდან და მაშინ საქართველოში ფაქტიურად არ არსებობდა პოსტერი ან ღია აპარატი, რომელიც გრაფიკაში იყო გადატანილი. ინტერესი ძალიან დიდი არის და ჩვენი მომხმარებლის დიდი ნაწილი დაახლოებით 80% არის უცხოელი ტურისტი. აი რა იზიდავთ ტურისტებს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ხედავთ ავთენტურ ნიშნებს ამ პოსტერებზე, სხვადასხვა კუთხის დამახასიათებელ არქიტექტურას და არა მხოლოდ და მათთვის ყველაზე უფრო მიმზიდველი რა არის? შინაარსობრივად არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ვაცნობთ ჩვენ კულტურას, არქიტექტურა, რომელიც ქვეყანაში გვაქვს, ესე ძალიან საინტერესო არის სხვადასხვა ტურისტული ლოკაციები და რა თქმა უნდა ეს სიფერადე და ილუსტრაციის ხარისხი, რომელიც ჩვენი მთავარი ნიშანი არის როგორც ბრენდის. თუ არის გამოხატული მათი მხრიდან რაღაცა რომელიღაცა სახეობა პოსტერის, რომელიც განსაკუთრებით მიმზიდველობით სარგებლობს. აი ერთ-ერთი რომელსაც ესე განსაკუთრებით გამოვუყოფდი, არის ქართული ანბანი, რომელიც ძალიან დიდი ინტერესს იჩენს, იმიტომ რომ თვითონ ეს ჩვენი კულტურა რაც გვაქვს ანბანის ძალიან საინტერესო არის მათთვის. თავად თქვენთვის საიდან მოდის ეს ინსპირაცია და რის მიხედვით იქმნება საბოლოო დიზაინი, სტრუქტურა აი ამ ნამუშევრების? იცით რა, ეს მოდის სხვადასხვა თემისგან, ხო? ამაზე მუშაობთ რამოდენიმე ადამიანი, მათ შორის ისტორიკოსები, კარტოგრაფებიც ყავს ჩართული და დიზაინერები და ეს არის ერთგვარი კოლაბორაცია, ხო? იდეიდან მერე ამის შესრულებამდე და სამუშაო პროცესი არის ძალიან საინტერესო, ძალიან შთამაგონებელი, ისეთი ცოცხალი და რა ვიცი, თავისუფალი, რომელიც აი ინსპირაციის და განვითარების დიდ ასპარეზს იძლევა. რამდენად ხანგრძლივი არის, აი გამომდინარე ამდენი ადამიანის ჩართულობისა, ზოგადად რა ტექნიკურ დეტალებთან არის ერთი პოსტერის შექმნა? რასაც ვხედავთ, ხო, თითქოს რაღაცა გვეჩვენება, რომ შეიძლება ეს მარტივი იყოს, მაგრამ აი რეალურად რა დგას ამ ყველაფრის უკან და რამდენად შრომატევადი პროცესია ეს ყველაფერი? არის პოსტერები, რომელზედაც დაახლოებით 2 თვეც კი გვიმუშავია, იმიტომ რომ იდეის დახვეწა, რა გვინდა რომ იყოს დატანილი დეტალები, აი ისტორიულად მაგალითად სვანეთის კოშკებზე ვქონდა, რომ აი როგორი დეტალები უნდა იყოს, ხო და შემდეგ უკვე ილუსტრატორი როგორ ხედავს ამას, ჩვენ როგორ გვინდა რომ ხედავდეთ ამ ქვეყანას, ხო როგორ მივაწოდოთ მომხმარებელს. გარდა ამისა, მე აქ ერთობა ფონტიც, ის მესიჯი, რაც გვინდა რომ იკითხებოდეს და ბევრი ესეთი პატარ-პატარა კომპონენტი არის ჩართული. იმისთვის რომ საბოლოოდ ესეთი კარგი და ეფექტური შედეგი მივიღოთ. დაახლოებით რამდენ ერთეულზე არის საუბარი აი წარმოების თვალსაზრისით, რაზეც გადის ჯეოპოსტერი, თუნდაც თვიურად, წლიურად, როგორც ითვლით თქვენთვის, როგორც უფრო მისაღები არის ეს ყველაფერი და შემდეგ უკვე სად რეალიზდება თქვენი პოსტერი? წარმოება საკმაოდ დიდი გვაქვს, იმიტომ რომ ტირაჟით იბეჭდება ჩვენი ბარათებიც და პოსტერებიც და შემდეგ უკვე რეალიზება ხდება სხვადასხვა სუვენირების მაღაზიებში, წიგნის მაღაზიებში, სასტუმროებში და ასევე სხვადასხვა ღონისძიებებზე ვიღებთ აქტიურად მონაწილეობას, ეს იქნება წიგნის ფესტივალი და თუ აი სხვა მსგავსი გამოფენები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის
საშობაო ბაზრები თუ სხვადასხვა მარკეტები, რომელიც აი ქვეყნის მასშტაბით ეწყობა. კი ბატონო, ამას მიუბრუნდებით აუცილებლად, მაგრამ მინდა რომ აქამდე მივიდეთ წლის შეჯამებით, როგორი იყო თქვენთვის დასაწყისიდან დღემდე განვითარების ეტაპებიც როგორ გაიარა ბრენდმა. 2024 წელი საკმაოდ რთული აღმოჩნდა ჩვენთვის ქვეყანაში მიმდინარე პროცესების გამო გაზაფხულიდან მოყოლებული. რთულია ემოციურად ის რაც ქვეყანაში ხდება, რადგან ამ დროს ძიმე არის იფიქრო ბიზნესზე, ხო, ბიზნესის განვითარებაზე. მდგომარეობა არის ძალიან არასტაბილური და ელემენტარული გეგმის შესრულება თუ მომავალის წინ სწრაფით განსჭრა და ძალიან რთული გამოდგა. შესაბამისად მოგვიწია ბიზნეს გეგმის გადახედვა, მოგვიწია მიმდინარე პროექტების გადავადება და რამოდენიმე შეჩერება. სამწუხაროდ. ის რა მასშტაბის აი მაყურებლისთვისაც რო კარგად გასაგები იყოს, რა პროექტებზე არის ეს არის მათ შორის ინვესტორებთან გაწყვეტილი ურთიერთობა, თუ უბრალოდ რეალიზაციის შეფერხება. ეს არის აი ახალი პროექტების დაგეგმა და მისი შესრულება, რაზეც აი ფინანსურად ამის საშუალება უკვე აღარ არის და რა თქმა უნდა რეალიზაციაც, რადგან არის უამრავი ადგილი, სადაც ჩვენ შევქონდა ჩვენი პროდუქცია, რომელიც დაიხურა. ხო, ანუ ბიზნესთან კორელაციაში მყოფი ანალოგიურ სიტუაციაში აღმოჩნდა თქვენი ბიზნესიც, ხო? აი საშობაო ბაზრობები ახსენეთ და პრინციპში ეს პერიოდი ნებისმიერი ბიზნესისთვის და ალბათ თქვენც არ ხართ გამონაკლისი, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანი და სწორება არის ხოლმე სწორედ დეკემბრის პერიოდზე, როდესაც ასე ვთქვათ, გაორმაგებული, გასამაგებული გაყიდვები არის სახეზე. ახლა, როდესაც ერთი მხრივ უარი თქვით ამ ბაზრობებზე მონაწილეობაზე, რომელიც თბილისის მერის ეგიდით უნდა გამართულიყო და იმართება, მაგრამ 300-ზე მეტი მეწარმე არ არის წარმოდგენილი. თქვენთვის ასე ვთქვათ, რისი ფასის გადახდა უწევს ბიზნესს აი ამ პროტესტისთვის, ესეც რომ განმარტოთ, რამდენად მნიშვნელოვანია რეალურად ეს თქვენთვის როგორც ბიზნესისთვის? ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ღონისძიებები, რადგან ჩვენ აი საშობაო სოფლისთვის თვეებით ადრე ვიწყებთ მზადებას. და გეთანხმებით, რომ აი ფინანსურად ერთ-ერთი ყველაზე აქტიური პერიოდია, რაც შემდეგ გვეხმარება იმ ვალდებულებების შესრულებაში, რაც კომპანიას აქვს და ასევე ახალი პროექტების განხორციელებაში. თუმცა ჩვენ უარი ვთქვით, რა თქმა უნდა, ამ ღონისძიებაში მონაწილეობაზე, რადგან ეხლა არ არის საზეიმო განწყობა ქვეყანაში. შესაბამისად, ისიც კარგად გაანალიზებული, რომ ეს ყველაფერი ჩვენს კომპანიაზე ნეგატიურად იმოქმედებს, მაგრამ ახლა მთავარი პრიორიტეტი არის ქვეყანა და ქვეყნის ევროპული კურსი. იმასაც დავამატებ, რომ ჯეოპოსტერი თავისი კონცეფციით ძალიან ევროპული ხარისხის ბრენდი არის და როგორც ვახსენე, მომხმარებელიც ძირითადად ევროპელი ტურისტი ან ევროპული ღირებულების მქონე ადამიანები არიან. ანუ იმ 80%-ში არის დიდი წილი. დიახ, დიდი წილი მაინც ევროპელია, რომელიც უფრო სადაც კულტურა თვითონ აი ბარათებისა და პოსტერების უფრო განვითარებული არის და ალბათ ეს არის ძირითადი მიზეზი ამ ყველაფრისა და შესაბამისად მე აი ჯერა იმისი, რომ ჯეოპოსტერის მომავალი განვითარების გზა მხოლოდ თავისუფალ დემოკრატიულ და რა ვიცი საქართველოში არის. ხო, აი ბიზნესისთვისაც რას ნიშნავს მათ შორის ევროინტეგრაციის პროცესი, აი ამ კურსის გაგრძელება, რაც არის პრინციპში ისტორიული არჩევანი, ხო, ჩვენთვის ეხლა არ დასახულა ეს გზა. ამ შემთხვევაში აი თქვენც როგორც მოქალაქისთვის და როგორც ბიზნესისთვის ორივე ჭრილში განვიხილოთ ეს თემა, რას ნიშნავს თქვენთვის აი ოჯახის წევრობა? როგორც მოქალაქისთვის ეს ნიშნავს სტაბილურ, თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოს, ხო და მშვიდ გარემოს. ბიზნესისთვისაც ზუსტად ანალოგიურია, იმიტომ რომ ბიზნესს ჭირდება რამოდენიმე რამ, ხო, ეს არის სამართლიანი გარემო, ეს არის სტაბილური გარემო და თავისუფალი გარემო იმისათვის, რომ აკეთო საქმე. კი ბატონო, და
თქვენთვის, როგორც მოქალაქისთვის, ასევე როგორც ბიზნესის წარმომადგენლისთვის, მეწარმისთვის, რა არის ახლა, როგორ ხედავთ ამ პროცესებიდან გამოსავალს, რაც ხდება დღეს ქვეყანაში, რა მოთხოვნა გაქვთ ხელისუფლებისგან და ასევე რა უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ საზოგადოებამ, როგორ ფიქრობთ? მოთხოვნა რა თქმა უნდა არის ორი. პირველი ის რომ გაანთავისუფლონ პოლიტიკური პატიმრები, ვინც აი რაღაცა აბსურდული მიზეზებით არიან დაკავებულები და ასევე რომ დაინიშნოს ხელახალი არჩევნები. მგონია რომ ეს ხან გვინდა ჩვენ რომ სწრაფად იყოს ყველაფერი და ეს სულ მოუთქმელობა გვახასიათებს, მაგრამ მგონია რომ ეს სტაბილურად როგორც მივყვებით აუცილებლად დადგება ის შედეგი, რაც ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობას უნდა. და როგორ წარმოგიდგენიათ ასე ვთქვათ, აი სიტუაციის დეესკალაციის შემდეგ, როდესაც დასტაბილურდება სიტუაცია და ამის იმედს თქვენვე იტოვებთ და აქედან გამომდინარე გეკითხებით უკვე ბიზნესის კეთება, გაგრძელება ამ პროცესის გეგმებს რას სახავთ სამომავლო განვითარებისთვის და მათ შორის როგორ მიდის ახლა ასე ვთქვათ ეს განვითარების ტემპები როგორია? გეგმები ძალიან ბევრი გვაქვს, იმიტომ რომ აი ვისაუბროთ ამაზე პრინციპში ჩვენ. აი რასაც ვქმნით, ეს არის რაღაცა ამოუწურავი, როგორც ჩვენი ქვეყანა, ხო? აი ნებისმიერ თემატიკაზე შეგვიძლია ძალიან საინტერესო პროდუქტი შევთავაზოთ. გეგმა პირველ რიგში ჩვენი რაც იყო, გვინდოდა პროდუქციის გამრავალფეროვნება. დამატება იქ სხვადასხვა სუვენირის, რომელიც ასევე შეიძლება ძალიან საინტერესო იყოს, ხო? ეს არის ჩანთები, ეს არის მაგნიტები და ასე შემდეგ. მე მგონია, რომ აი ზუსტად როგორც კი გვექნება იმის საშუალება, რომ ფინანსურად და სტაბილურად ვიყოთ ამ ქვეყანაში, აუცილებლად პირველ რიგში ამას მივხედავთ, რომ მრავალფეროვან პროდუქცია შევთავაზებთ ჩვენს მომხმარებელს. ეს დაახლოებით რა პერიოდს უყურეს, მათ შორის ხო დაიწყო იდგმება კონკრეტული ნაბიჯები უკვე ჩანასახში გეგმის? იდეის დონეზე ის თუ რა გვინდა რომ გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, გვაქვს ეს ყველაფერი გაწერილი, თუმცა იქ კიდევ ერთხელ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ სიტუაცია აუცილებლად უნდა იყოს სტაბილური იმისთვის, რომ ვაკეთოთ ბიზნესი. გეთანხმებით აბსოლუტურად, ძალიან დიდი მადლობა ლიკა სტუმრობისთვის, მასპინძლობისთვის და წარმატება ჯეოპოსტერს და ძალიან ბევრი სახეობაა, რამდენია დაახლოებით? დაახლოებით გვაქვს 300-მდე ვიზუალი შექმნილი. და კიდევ არის ქრისტეს რიგში გაფართოება, აუცილებლად იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს პერსპექტივაში უნდა ველოდოთ კიდევ ბევრ სიახლეს თქვენგან და არ გაჩერება და ბევრი საინტერესო ამბავი წარმატება თქვენს და ჯეოპოსტერის ანგარიშზე. ცხადია, ლიკა ჭალაგანიძე ჯეოპოსტერის დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.